სიყვარულის მგოსანი ვარ ვალამაზებ დედა ენას სიმღერების გამჩენი ვარ მოიხმარონ ყველა მოხენა ერთა შუამავალი ვარ ყველას ვუწყობ ვარდის ფენას მარტო იმისი მტერი ვარ ვინც სიყვარულს უწყობს კბენას რამეთ საუკუნეს გავჩდი მე 20-ში სტუმრად დალ ქართულ ენას სულ გავლექსავ სანამ სამარეში ჩავალ ბევრი ხალხი მომიგონებს როცა მსოფლიდან გავალ მე სიყვარულს თან წავიღებ ვიმისოთ მე არ წავალ მე ლექსი არ დამკლებია სულ მზად ვიყავ ვინც რამ ცოცხალს ფასი ჯერ არა მაქვს მოვკვდე არ ვინ მიწყოთ გლოვა იეთიმ გურჯი შემოგწყრებათ თუ წავიდა აღარ მოვა რუსთაველი შვილობილი და მეორე საят თათრის მოედანი და კლდის უბანი ავანანთ ხები და ისმის ყელი დიდი სირაჩხანის არემარე მეტეხის ორივე ხიდის ფარგლები კვრის მორებიდან ბაყალხანამდე და აბანოების მიდამო ერეკლეს აბანო ორბელიანთა აბანო ჭრელი აბანო აგერ სეიდაბადი ორთაჭალა და მისი მიჯნა განჯისკარი ძველი თბილისი რომანტიზმის უბადლო მხარე ძველი თბილისი ამქრობა ხელოსნობა და ყარაჩოხელი კრივის ბიჭები დარდი მანდები ერის მურაზმი და სალბუნები საათნოვას ივიშვილის ხაზირას უციგნურ ბეჭარას და ეთიმ გურჯის knarze ჯომარდაც ზრდილი ეთიმ გურჯი ყველაზე პოპულარული და უკანასკნელი ტრუბადურია რახანი არის ჩაატარა მტყარმა ტივები თან გაიყოლა სევდიანი დუდუკის კუნესა ქალაქში მაინც დარჩა მისი უცხო სურნელი თითქოს ეთიმ გურჯს მოელიან ბავშვები დღესაც კარგად ახსოვს შავნაბდიანი მგოსანი მომღერალი ცისმარე დღეს ისმის უბანში თუ ხარფუხის ვიწრო ქუჩებში შეგუბებული აის ნება რომ მიხვდებოდა ხამუში ღიღინით ვიდრე ბინდ შეპარებულ ვერის ბაღებში დილის გრილსიოს დაისამდე არ მიაცილებდა და ბიჭო გოგიასავი გალობა არ აღმოხდებოდა ვიყავი ეთიმ გურჯი მოდიოდა ჩემს კარებს წინ შავი ქვა მქონდა დიდივე იქაჟდებოდა და ხელში ეჭირა რვეული ამ რვეულში უყურებდი რასაშვებდა როგორც მე მომღერალი კაცი ვიცვისებდი ამ მღერებსა ერთ სიტყვით
დასცინემ და ორი ცალი პატარა ფურცელი ჰქონდა, ის გაფართოებული იყო ქვეყანაზე, ხალხში. აქედან ნელა-ნელა მიდიოდა სირაჯხანაზე, მე სამ გავყვებოდი ხოლმე. მან რესტორანი იყო, სტეპკოს ჰქონდა რესტორანი, ყველა მეგობრები მაგისი, ყველანი პატივს ასცემენ, მაგის ჯიბეში ფული არ მინახე არასოდეს. ხალხი დიდ პატივს ასცემდნენ, თვითონ და თავის ლექსით დამორჩილებული ჰქონდა ქვეყანა. მინდა რომ დიდი პატივი ვცე ამ ადამიანს, რომ სული და გულით მოიგონო როგორც დღევანდელ დღეს. ეს კაცი ახალად გააღვიძეს ხალხში უკვე არის, ჯერ მადლობელი ვარ იმ ხალხისაგანა, ვინც კი ერთი სიტყვით ეს კაცი ეს მაღლად აქამდე დამალული იყო ეს კაცი და დღეს ქვეყანაზე კაცია, სახელოვანი არის და ასეც იქნება და მინამ ცოცხლები ვარ, იმის საფლავს არ დავკარგავთ. Yetim gurji ძველი თბილისის ორფეოსად გვევლინება, რომელიც ფარვანასავით გადაეფარა ამ ფერგაუხუნარ ქარვასლას და ასრულა სათქმელი და აშუღური პოეზია წიგნში საძებარ ისტორიათ აქცია. მისი პოეტური მანძილი თუმცა გასული საუკუნიდან იწყება, მაგრამ თავისი სახელის დიდებას მან მე-20 საუკუნის პირველ წლებშივე მიაღწია და უბადლო სახელი დაიმკვიდრა. მის გამოჩენას ქუჩებსა თუ გუჩაბანდებში ხალხი ახტაცებით ხვდებოდა. მას კარგი სასიმღერო ხმა ჰქონდა და ლექსის მელოდიასაც ხომ საკუთარი გულის ბუხრიდან იღებდა. შუაწელში გადამაგდე მავიდა ჩემი გული შენდახოდე დახიე ხელებით ბოქცეცხლის სალში გამხიე და მიმონე შენი შიშით გამგალე მომერიე გიხარია ხარხარე სულ არ გასმის ჩემი წერა კითხვები რად მიყვარხარ რატომ არ მეკითხები რომელ მსაჯულს მთხოვო სამართალია ვის შევჩივლო რუსთაველი მკვდარია რომელ მგოსას კითხო სამართალია სადმიჩივლო რუსთაველი მკვდარია 1925 წელს მამაჩემმა მე მითხრა შვილო შენი პატარა ოთახი იეთიმ გურს უნდა მივცეო იმიტომ რომ ის კაცი ავათი იყო სამანტყოფოში იწვევო და ეხლა პადვარში ცხოვრობს და ცოდუო მამაჩემმა დედაჩემს უბრძანა იეთიმ გურს უნდა მოუვაროთ როგორც ჩვენი ოჯახის წევრს საჭმელია თუ სასმელია თუ რაც რომ კარგი ძვირფასი რამე იყო პირველად რომ საჭმელს გავაკეთებით იეთიმ გურს მოუტანდით ხოლმე უბრალო კაცი იყო ნამდვილად ფული იმას არ უყვარდა იმის ჯიბეში ნამდვილად ფული არც ყოფილა ისეთი ძალიან თავაზიანი კაცი იყო ესეთი
ზოგი კაცი ხო არის რომ შეშურდება რაღაცა შაშავს ერთი ლუკმა პურის რომ იგეტანა იმაზედაც კმაყოფილი ყარაჩოხულობა ნამდვილად ჰქონდა ყველა გაჭირებულ ხალხს ეხმარებოდა ფულს არავის არ ართმევდა ლექს დაუწერდა თუ რაღაცას ორ სიტყვას ეთქოდა ფულის აღება ძალიან სხინდა ხო შესახედავად ძალიან ლამაზი კაცი იყო შავი თმებით შავი ულვაშებით ჩოხა ახალუყი და ნაბდი და ქეჩის ქუდით კაცი უყვარდა ძმაკაცები პურმალი უყვარდა ბარნოვი ალექსა ძალიან მეგობარი კაცი იყო უერთეთმა კუცა არაშამდნენ ამათან მე ქარელოვი კარაპეტა იყო ისაც კაი მეგობარი იყო სულ ერთად იყვნენ პურის შამაში ქეიფში ხენაში და ხანახა ხომე მეც მომიხდებოდა როგორც მე ფაიტონე ჩავსომდი ხომე და წავიყვანე ხანდახან ედემში რასველში ფანტაზიაში საკეიფოდა თეთრდუქაში ბაბაჭოასთან იგასთან ესე ხდებოდა თორეს ვატარებიც კარგა ძალიან კაი კაცი იყო ეთიმა ჩვენი დღეს ხორცში ვართ ფაიტონებიც და ეთიმ გურჯი დავინახეთ იქ გაგოხარდა ძალიან მე დასხდნენ თამადად დასვეს და კაი პურმალი აჭამახარდა სიცილში და დროს გატარებაში აი კაციო მე მათქონდა კარგი მე ცხოვრობდიავლაბარში შავსოფელში როგორც მე თბილისელი მიყვარს თბილისი ძალიან საყვარელი ჩემი თბილისი რომ პირდაპირ ვერავძლებ ამ ციხეში ვარ ჯულდა ტემკაში ვერავძლებ ვარწავდიავლაბარი ავნახო დაღარაკო აღარც ეთიმა აღარც სანდროა აღარც ალექსა აღარც კარაპეტა შამაკლდენ ეხლა არ განსუკრავდა ეს იმის ნათქვამის სიმღერა მე ზო მქონდა სილამაზე მშვენოდა რა ვიცოდი თუ სიბერეთ მელოდა ტარადარი ტარადა რამ ტარადარი ტარადა ეთიმ გურჯი თურქულად ობოლ ქართველს ნიშნავს გოსვის წინაპრებისათვის მტრებს ქართული გვარი წაურთმევიათ ჯვარზე საფიცარ სამშობლოს მოუწყვეტიათ და ნახევარ მთვარის მაცქერლებად გადაუქცევიათ ეთიმის მამას იბრაჰიმს ჯერ კიდევ ჟუნტავი ქართული გუმანით თბილისამდე მოუღწევია და თავის წინაპართა ბუდეში ბარტყები დაუჩეკია ჭაბუკ ეთიმი ოსტატს შეგირდათ აუყვანია აქ უსწავლია თარისა და ჭიანურის გამოთლა და თავისი საზით ისე ლამაზად მოუმინან კრებია რომ ის კნესას სიმღერას ქალაქის ბაღები 1001 ღამის შეჰერეზადად გადაუქცევია ლექსის მარცვლები ქარვის კრიალოსანივით ერთმანეთისათვის შეუნაზუკებია და ყაითანზე ასხმული ოქროს მძივებად ჩაუბულბულ ჩაუჩუქურთმებია მომავალი ბოჰემა 15 წლისა დაობლებულა და მამის სიკვდილის შემდეგ დედა და პატარა დაიკო მისი სარჩენი გამხდარა დედის სიკვდილის შემდეგ კი ხარფუხიდან მეტეხის უბანში გადასახლებულა ყარაჩოხელთა დავთარში საპატიო მოქალაქედ ჩაწერილა და ერთ პატარა ქოხში დაბინავებულა ეთიმ გურჯი თავადაც ყარაჩოხელი კაცი იყო და ამ ქრის დროშა და ადათ წესები საფიცარებით სამდა ვერიტანდა ცლუ და გაუტანელ ადამიანს ესე იყო უყურებდი ულიდი ურეცამდი ჰალალი იყოს კაი ადამიანი იყო ოჯახური ძვირფასი ნამუსიანი თვინდისიანი კაცი იყო
ჩემთან სჭამდა, ჩემი ქმარი მოდიოდა, ერთად სჭამდნენ, სომდნენ, ასიამოვნებით. კიდეც მევინებოდი, დიდი ალბომი ჰქონდა ესე. ესაო რომ მოკვდეო, შენ შვილებს შაუნახე ჩემს აღწოლად. მართალია, არ არსებობს წყაროები თბილისის ქალაქის ორი ალალი მომღერლის, ნიკალა ფიროსმანისა და იეთიმ გურჯის ურთიერთობას, მაგრამ ერთი რამ დღესავით ნათელია. შეუძლებელია რომ ქალაქის ეშხით გულდამწვარი ეს ორი კლუბადური მარკოზაშვილის შემჭვარტულ დუქანში ან ყოლა რუსიშვილის ლუთხანაში ერთმანეთს არ შეხვედროდნენ, როგორც დარდების განსაკაბებელ პაემანზე. შეუძლებელია რომ შემთვრალ ნიკალას აშუღისათვის მორცხად არ ეჩვენებინა ახალ დამთავრებული სურათი ქეიფი ვირის ხიდთან და იეთიმ გურჯსაც ექსპრომტად არ ეთქვა. დაილოცოს გურჯისთანი, კაი შვილების მამყვანი. თვალები გაქვს ცაზე ლურჯი, შენი ხელი ოქროს ფუნჯი, ნიკალ ქვიტკირისა ბურჯი, გენაცვალოს იეთიმ გურჯი. იეთიმ გურჯის პოეტურ ხედვას ლიბრი არასდროს გადაჰყოლია. ქართული მიწისაგან მომადლებული ნიჭი საშუალებას არ აძლევდა მგოსნის ჭოგრიტით ჩაეხედა ცხოვრების სიღრმეში და ფიროსმანის საღებავებით დაეხადა ცხოვრება ბალღის ატმიდან მოყოლებული ბებრის ჩაკეტის სკივრამდე. ცხოვრების გზაზე მგოსანი ხშირად შეუპყრია მარტოობის გრძნობას. მიზეზი ამისა იყო მოწყვეტა საზოგადოებისაგან, რაც თავის მხრივ ამ საზოგადოებაში გამეფებული უსამართლობით იყო გამოწეული. ასეთ მძიმე წუთებში ეთიმ გურჯი უსლო საგნებთან დაახლოებას ეძებდა და ეს დაახლოება სულიერი კრიზისის გადატანაში ეხმარებოდა. ღმერთმა ჩემზე მოიცალა მცირე რამც არ მაპატია. ყველას მისცა სიხარული, მე კი ერთი ნაბადია. ჩემთვის კვირა არ თენდება, ყოველი დღე შაბათია. უპატრონოდ ვხედიელობ, ჩემი მოძნე ნაბადია. ცოცხალი ვარ, ეკალს მესვრი, მკვდარს ვარც ნუღარ დამადვია, ზედკუბოზე დამაფარეთ, ჩემი შავი ნაბადია. ბედმა ქვეყნად ვერ მიპოვა, მის ზღვაში ვერ ჩამატია, ზამთარ ზაფხულ ნემინახავს, ჩემი შავი ნაბადია. იეთიმ გურსა ამას სოფლად არაფერი აბადია, ერთმანეთსა არ ვშორდებით მე და ჩემი ნაბადია. მაგრამ იმ დღეს, როცა ზაფხული ზაფხულობდა და ისნის თუ ვერის უბნებში დიდძალი ღვინო იღურებოდა, მადლიერმა ხალხმა 1000 გულით გაისუმრა თავისი მგოსანი, წავიდა და სათუთად დახურა აშუღური პოეზიის ეშხით აღსავსე დავთარი, რომლის ბოლო ფურცელზე ეპიტაფიად იყო მოწერილი მისივე სიტყვები. კაცი მისთვის დაიბადა, ნამუსის ქუც ატარებდეს, თავის სუფთა ლამას სახეს არა ჭუჭხს არ აკარებდეს. იმის ნახვა გამგონ ხალხსა დილასავით ახარებდეს, ის ეყოფა სიმდიდრეთა ყველას თავსა აყვარებდეს. სანამ წინანდლის ვარდების ბაღებს სურნელება და ანდამატის ზალა არ დაეკარგება, მანამ იეთიმ გურჯის სიმღერებს ეშხი არ ჩაუქრება და ვიდრე თბილისში უკანასკნელ მედუდუკეს ყამიში არ გაუტყდება, გოსნის სიმღერები შუბლის ქინძის თავივით მიბნეულ იქნება ნარიყალას დაბასილ კედლებზე.